Ղირსებით ევროპისკენ ქართული ოცნების კამპანია და კანონ პროექტზე შეფასებები. დაკავებული 66 ადამიანი გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში. Უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი ვენეციის კომისიას უკვე გადაეგზავნა. პარლამენტი ახლა დაელოდება სამართლებრივ შეფასებას. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით სიცრუეზე აგებული კამპანია, რომ კანონ პროექტი რუსულია და სიცრუეა, რომ საქართველოს აშორებს ევროპას. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს დეტალებს. Irakli Kobakhidze, დღეს განმარტა, რომ პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მხარდაჭერილი კანონპროექტის მიზანია გამჭვირვალობა და თქვა ისიც, რომ დაპირებისამებრ დოკუმენტი უკვე ვენეციის კომისიას გადაეგზავნა. ქართული ოცნების თავმჯდომარე გამოეხმაურა ბრალდებებსაც, ისაუბრა ევროინტეგრაციის პროცესის მნიშვნელობაზე და თქვა, რომ საქართველო ევროპისკენ ღირსებით ივლის. პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული კანონპროექტი არ ეხება ჯაშუშურ საქმიანობას. კანონპროექტი აზუსტებს მხოლოდ იმას, თუ ვისი კეთილსინდისიერი თუ არაკეთილსინდისიერი მიზნებისა და ამოცანების რეალიზებას ემსახურებიან კონკრეტული ორგანიზაციები. უდნებათა ღელვა, ჩაცხრება და საზოგადოების შედეგად დარჩება არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსების გამჭვირვალობა, რომელსაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი უზრუნველყოფს. საზოგადოებას ზუსტად ეწოდინება, ვისი დაფინანსებით გაიმართა ბაგორიანის შეკრება. Მინაფინანსებს სირცხვილიას, დროას და სხვა ექსტრემისტულ ორგანიზაციებს. ვისი დაფინანსებით წარმოებს მართლმადიდებელი ეკლესიის საწინააღმდეგო ბოლშევიკური პროპაგანდა. ვისი დაფინანსებით ფერხდება ქვეყნის ენერგეტიკული განვითარება და სხვა. ვფიქრობთ, რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს სრული ინფორმაცია ამ ყველაფრის შესახებ და ამის მიხედვით უნდა გამოიტანოს დასკვნები. ამ ყველაფერს არაფერი აქვს საერთო ევროპასთან და ევროპულ ღირებულებებთან. Თუ ჩვენ სახელმწიფოს არ დავიცავთ ჯაშუშების გეგმებისგან, არ მხოლოდ ევროკავშირის წევრები ვერ გავხდებით, არამედ სუვერენიტეტსაც დავკარგავთ. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ცალფეხზე სიარულით ევროკავშირში ვერასოდეს შევალთ. Როდესაც ხელისუფლების მიერ ევროპული ინსტიტუტების პატივისცემაზეა საუბარი, გვინდა შეგახსენოთ, რომ დაპირებისამებრ ჩვენ უკვე გავაგზავნეთ კანონპროექტი ვენეციის კომისიაში დასკვნის მისაღებად და შესაბამისად მისი განხილვა მხოლოდ რამდენიმე თვეში. Ვენეციის კომისიიდან დასკვნის მიღების შემდეგ გაგრძელდება. Აქედან ჩანს, თუ სინამდვილეში რამდენად უსაფუძლოა წუხილი, რომელიც კანონპროექტის პირველი მოსმენით მიღებას უკავშირდება. საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეტი მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ მომავალს და 90%-ზე მეტი ნდობას უცხადებს მართლმადიდებელ ეკლესიას. Აქედან ცხადად ჩანს, რომ ეკლესიის მაგენებლები ვერასოდეს შეიყვანენ საქართველოს ევროკავშირში. ჩვენ ვივლით წინ ქრისტიანობით ევროპისკენ, ჩვენ ვივლით წინ სუვერენიტეტით ევროპისკენ, ჩვენ ვივლით წინ ღირსებით ევროპისკენ. Როგორც კანონპროექტის ავტორები, ისე მართველი პარტიის თავმჯდომარეც ამბობენ, რომ დეზინფორმაცია ვრცელდებოდა იმასთან დაკავშირებით, თითქოს კანონპროექტის მიზანი რომელიმე ორგანიზაციის მუშაობის შეზღუდვა იყო. ირაკლი კობახიძემ დღეს ისიც თქვა, რომ იქნება მსჯელობა მათ შორის იმაზე, თუ როგორ შეიძლება გამოირიცხოს რეესტრიდან 100%-ით სოციალურ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები. Საერთოდ არავინ არ შედიოდა შინაარსობრივ განხილვაში, რატო? იმიტომ რომ ერთ-ერთი რაც აწყობდა რადიკალურ ოპოზიციას, იყო ბრენდირება. Რუსული კანონი, რუსული კანონი. შინაარსში შესვლა მათთვის იყო წამგებიანი. შინაარსი იმდენად სუფთა ამ კანონის, რომ სათქმელი არაფერი ჰქონდათ. Ერთ-ერთი რასაც ეუბნებოდნენ ხალხს, იყო ტყუილები, რომ ეს იყო თითქოს რუსული კანონი, რომ იგრძელებოდა მეცნიერების დაფინანსება, რომ სტუდენტებს დაერქმეოდათ უცხოელი გავლენის აგენტები ან ჯაშუშები და ეს შემდეგ. Ამბობენ, რომ მაგალითად ორგანიზაციები, რომლებიც ზრუნავენ შეშმო პირებზე, დაიხურება. Საერთოდ არც ერთი არა თუ შეშმო პირებზე მზრუნველი ორგანიზაციები, საერთოდ არც ერთი ორგანიზაცია არ თუ არ დაიხურება. Არავითარი ბარიერი არ შეექმნება. Ჩვენ შეიძლება გვექნება ყველაფერთან დაკავშირებით. Მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება გამოირიცხოს იგივე 100%-ით სოციალური საკითხები დაკავებული ორგანიზაციები ასეთი რეესტრიდან. ყველა საგანმანათლებლო დაწესებულება პირდაპირ გამოირიცხა ამ წრიდან პირდაპირ. ასევე ყველა ჯანდაცვის დაწესებულება. ეს შეიძლება გაგრძელდება, საბოლოო ჯამში რა სახეს მიიღებს კანონი, ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება ვენეციის კომისიის დასკვნაზე და პარლამენტში მეორე მოსმენით განხილვის პროცედურაზე. მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციის გასაჯაროება და საზოგადოების ფართო ფენებისათვის ხელმისაწვდომობის გაზრდა და პირველსავე მუხლში წერია, რომ არ ზღუდავს არც ერთი ორგანიზაციის საქმიანობას. ასე რომ ის ბენეფიციარები, რომლებიც სხვადასხვა პროგრამების
საშუალებით იღებენ დაფინანსებას ან სარგებლობენ ამ პროგრამით. არანაირად არ შეეხება მათ, ისევ ძველებურად გააგრძელებენ ნებისმიერი დახმარების მიღებას და ნებისმიერი დაფინანსების განხორციელება კვლავ და კვლავ გაგრძელდება. ასე რომ ეს არ არის საქმიანობის შემზღუდველი. Halkın zalis mier parlamentçi inisire bulik anon projekti guşin, anon devletmez xtomazda pirveli mosmayın tkani xilis. Esme Giner Savidzeyko. İrakli Kobakhidzis ganskhadebis şemdeg sotsialur kselshi kartulma otsnebam daiçqo kampaniya ghirsebit evropisken, romelsats partiis liderebi aziareben. Partiya Kartuli Otsnebis Tavşdomaris ganskhadebit radikaluma opozitsiam da misma media sashualebebma sazogadoebis sakmaot didi natsili daarzqnes rom parlamentis mier miğebuli amerikuli kanoni iqo rusuli ramats adamianebis gulzrpeli mnebatagelva gamoitsvia. Irakli Kobakhidze ambobs rom opozitsiam stsada gulzrpeli mnebatagelva sakutari politikuri miznebisa da davalebebis aghsrulebistvis gamoiqenebina. Iqo uprecedento zaladoba samartal damtsvalebze. Ეს ფაქტი კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ეს ადამიანები არასოდეს შეიცვლიან საკუთარ ბუნებას, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი, ხელისუფლებაში თუ ოპოზიციაში. მნიშვნელოვანია ყველამ, ვინც გუშინ უხეშად არღობდა კანონს და ძალადობდა კანონის მთელი სიმკაცრით, აგოს პასუხი. გამოთქვათ გულისკივეს თითოეული მშვიდობიანი მომიტინგის გამო, რომელმაც გუშინ თუნდაც უმნიშვნელო დაზიანება მიიღო. Მადლობა სუხდით თითოეულ პოლიციას და სამართალდამცავს გუშინდელი მოთმინებისთვის და ადამიანის უფლებების უმაღლესი სტანდარტით მოქმედებისთვის. Სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა სამართალ დამცველების მხრიდან აქციის მონაწილეების მიმართ უფლებამოსილების ძალადობით შესაძლო გადამეტების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. განცხადებაში წერია, რომ ობიექტური გამოძიების უზრუნველსაყოფად ტარდება ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება. Სამართალ დამცველებმა აქციაზე წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობის ფაქტებზე 66 ადამიანი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა კადრები და განცხადება. წერია, რომ სამინისტროს მხრიდან შესაბამისი სამართლებრივი შეფასება მიეცემა ყველა პირის ქმედებას, რომლებმაც ხელი შეუწყვეს და ორგანიზება გაუწიეს მშვიდობიანი პროტესტის ძალადობრივ ქმედებაში გადაზრდას. წერია, რომ მთელი დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო შესაბამისი დანაყოფები საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მიზნით მობილიზებულები იყვნენ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე და საპროტესტო აქციის მშვიდობიანად ჩატარებას უზრუნველყოფდნენ. მოგვიანებით შეკრებულთა პროტესტი გასცა გამოხატვის თავისუფლებასა და მშვიდობიანი შეკრების კანონით დადგენილ ფარგლებს და ძალადობრივი ხასიათი მიიღო. განცხადებაში ნათქვამია, რომ პარლამენტის შენობასთან შეკრებლებმა სცადეს პარლამენტის შესასვლელების ბლოკირება, რის საშუალებაც მათ პოლიციამ არ მისცა, მიუხედავად შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან არაერთი მოწოდებისა დაეცვათ წესრიგი პროტესტი მშვიდობიანი ფორმით. კანონის ფარგლებში გამოეხატათ აქციის მონაწილეები განაგრძობდნენ ძალადობრივ ქმედებებს და არ ემორჩილებოდნენ სამართალ დამცველთა კანონიერ მოთხოვნებს. პოლიციამ დაძაბულობის განმუხტვის და სიტუაციის დეესკალაციის მიზნით გზა გახსნა და აქციის მონაწილეებს დაშლისკენ მოუწოდა. მიუხედავად ამისა, აქციის მონაწილეები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიმართულებით გამიზნულად ისროდნენ სხვადასხვა საგნებს. ქვებს აალებად, საშუალებებს, ბლაგვ საგნებს ფიზიკურად უსწორდებოდნენ და წინააღმდეგობას უწევდნენ პოლიციელებს. აქციის მონაწილეებმა დააზიანეს და ცეცხლი წაუკიდეს სამინისტროს კუთვნილ ავტომობილებს, დააზიანეს პოლიციის სპეციალური აღჭურვილობა. პოლიცია იძულებული გახდა საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენისა და სამართალ დარღვევების აღსაკვეთად შესაბამისი გაფრთხილების შემდგომ. საჭიროების შესაბამისად თანმიმდევრულად გამოიყენებინა პროპორციული ძალა და პოლიციის შესახებ. საქართველოს კანონით გათვალისწინებული იძულების სპეციალური საშუალებები. მოგვიანებით შეკრებლებმა დაიწყეს პარლამენტის შენობაზე ორგანიზებული თავდასხმა, ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების და პიროტექნიკის სროლა, მათ შორის სამართალ დამცველების მიმართულებით. აქციის წევრებმა საკანონმდებლო ორგანოს შენობას ცეცხლი წაუკიდეს, ესროლეს ქვები, ჩამსხვრეს მინები და დააზიანეს რკინის დამცავი ჯებირები. აქციის მონაწილეთა ნაწილის მხრიდან ადგილი ჰქონდა მართლწესრიგის მასობრივ დარღვევას, რაც რამდენიმე საათის განმავლობაში უწყვეტად გრძელდებოდა. შეკრებილთა ძალადობრივი ქმედებების შედეგად დაშავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს 50-მდე თანამშრომელი, მათ შორის რამდენიმეს დაჭირდა ქირურგიული ჩარევა და ამ დრომდე რჩებია სამედიცინო დაწესებულებებში. აქციის მიმდინარეობისას დაშავდნენ მოქალაქეებიც, წერია განცხადებაში.
ეს გამოყენება არ ხდება მხოლოდ აიმე ხედავთ რომ ხმოკიდებული სავარაუდოდ მოლოტოვის კოქტეილი ისროლეს პეტრაზმის მიმართულებით ცეცხლი მოეკიდა ფარებს Perimetri sırulat dayıkava, special uri danish numarız. Razmak siz monatıca evi skandire ben monebo, rusebo. Anu ak. Aksumpa, ay xedav çok parlamenti serçe totakşı. Bu kaçan tuz sorat xedav ay meyore sartuze. Parlamenti serçe totakşı. İk şey var da rogorçan ses molotovis kokteyli da ik. Tamatak dağıttı mı oluyor ki? Kimin sorbe? Sapo didi hania, aris parlamentçi. Thank you.
დაკავებულებს შორის არის ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, მის საქმეს სწავლობს სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ადვოკატი. ამბობს, რომ ჯაფარიძემ დაკავების დროს მიიღო ფიზიკური დაზიანებები. დაკავებულია გირჩი მეტი თავისუფლების კიდევ ერთი წევრი. შინაგან საქმეთა სამინისტრო სასამართლოს 48 საათში მიმართავს. Დაკავება მოხდა 166-173 მუხლებით, რაც არის პოლიციელისთვის სიტყვიერ შეურაცხყოფის მიყენება და უმორჩილებლობა. Da ფაქტი არო ეს არ მომხდარა. ზურას დაზიანებები პირდაპირ თვალსაჩინოა და ეთყობა, მათ შორის თავზე ხელკეტის რტყმისგან გაჩენილი აქვს წითელი ლაქები. ნიკა მოსიაშვილს მთელ სხეულზე აქვს ეს წიწაკის სპრეი, რაც გამოყენებული იქნა აქციაზე და ძალიან ბევრჯერ მიმართა უკვე სამედიცინო ფუნქციო დამეხმარეთ ამის მოცილებაში და ჯერჯერობით რეაგირება არ აქვს არაფერი. სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დაიწყო გამოძიება ზურა ჯაფარიძის ცემის ფაქტზე. Akciz monatçıları adgılza vitarebiz gazlar kovad misul sahalxo damçoz daupiris birden Levan Yoselian sitkueri şevarat kopamiyak enes kvartsa biestrolesdet alişi asfes. Yoseliani akciden polizia malik olisa şumada sahalxo damçoliz muadgilem Georgi Burjanadzem gaiqvanis. Gaxsots nobeli kadrebi, xo rogorc aladobne, Sozar Subarse, tavis rose, natsmozdraobis, tsarumadgelebi, rodesats isini iqvne khelisuflebashi, da ratkmaunda Levan Yoselianze gushindelma tsaladobam, romelis aseve natsmozdraobis khridan ganxortsielda, gagvaxsena chven tsina tsaladobis fakti. Gaxsot tsarsulshi nebismier ganxadebazets ki, rogor reagirebden konkretuli arasamtvoroba organizatsiebi, sva subyektebi, artserti ganxadeba akamde ar gagatebula presidento tsaladobastan dakavshirebit. 2000 რომელი წელი 2007 წლის მერე ასეთი ძალადობა სახალხო დამცველზე არავის უნახავს, ხო? მაშინაც ნაცმოძრაობამ განახორციელა ეს ძალადობა და დღესაც. მაგრამ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც დაკავშირებული იყვნენ მაშინაც და დღესაც ნაცმოძრაობასთან, რა თქმა უნდა, დუმილს ამჯობინებენ. არის აბსოლუტურად მიუღებელი და მე მგონია, რომ აბსოლუტურად ყველა სუბიექტი რომელსაც რაიმე ფორმის საჯარობა გააჩნია, მათ შორის პოლიტიკური პარტიები, მათ შორის არასამთავრობო, უნდა გამოვიდნენ და ეს უნდა დაგმონ. კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან და წაქეზებული ადამიანები მას თავს დაესხნენ. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. Akciz monatçıları მათშორის ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან პერიოდულად ისმოდა შეურაცხმყოფელი შეძახილების სამართალ დამცველების მიმართ. Გამონაკლისი არ ყოფილა ნაციონალური მოძრაობის გადაყენებული თავმჯდომარე ნიკა მელია. მელია პოლიციას სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა. რუსთაველის გამზირი შენი რა კაცო ბიძინა ვერ დაკავებები და დაჭერი გაგვაკვირებ და ვერ გაგვაჭერი ნატო ჩემი მშობელი მიყურ ეს ან ოჯახი წევრი შენი ოჯახი წევრი ა პროცესი აი ამ ბატონის ოჯახი წევრები არ უყურებ ე ამა ყოფთ ასეთი შვილი იყოცო ამა ყოფთ ვიტრიო ამა ყოფთ აბა რა რა ვერ ფები დასემსახურები და რის გამოვაკეთებ შენი ე რუსთაველის გამზირი Sen ya Rustaveli. Rusis veli kelime Rustaveli. Sen bir tez larak. Am qolofes aket, he? Gavrilovi ki ara. Rusis kekha, chemo kargo, Rusis kekha. Akciyaze განსაკუთრებულად მძიმე პირობებში მუშაობდნენ იმედის გადამღები ჯგუფები, რომელთა მიმართაც აქციის მონაწილეების მხრიდან მკვეთრად იყო გამოხატული აგრესია. იმედის ოპერატორმა თავის არეში ფიზიკური დაზიანებაც მიიღო, მას ქვა ესროლეს, დაზიანდა ტელეკომპანიის ტექნიკაც. Ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი საქართველოში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადებას აღრჩელებს, ყურადღებით ვადევნებ თვალყურს საქართველოში განვითარებულ მოვლენებს, მოუწოდებ ძალადობის დასრულებისა და ევროპის საბჭოს დემოკრატიის სტანდარტების, ადამიანთა უფლებების, კანონის უზენაესობის პატივისცემისკენ. პოლიტიკურმა დიალოგმა უნდა გაიმარჯოს, აღნიშნულია ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის განცხადებაში.
Rustavelis gamzirze mimdinare protsesebis gamoqenebas Mikhail Saakashvili's gatavisuplebistvis tsdiloben moçodebebi Mark Feiginman da Aleksey Aristovichma sotsialur kselshi gavrtseles. Momitingetan natsil saavadmqopostan gadanatsulebasa da Saakashvili's dasaxsnelat mokmedebebisken moutsodes. Evroparlamentarma Viola von Kramonma ki ganvitarebuli movlenebi maidan shiadara sapasxo komentari gaaketa Irakli Kobakhidze. Მომიტინგეთა ნაწილმა ციხის საავადმყოფოსთან უნდა გადაინაცვლოს, რათა მიშა გამოუშვან. იმოქმედეთ. Ეჭვი არ მეპარებოდა, რომ ქართველი ხალხი თავის სიტყვას იტყოდა. Ერთი დროის ყოველ უკანონობას აქვს თავისი ზღვარი. Ქართველი ხალხის გამარჯვება გახდება მორიგი მარცხი რუსეთისთვის, რომელიც მართული კორუმპირებული ელიტების საშუალებით ცდილობდა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების ევროკავშირისა და ნატოსკენ სულის გაკონტროლებას. Საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის ერები წართმევენ კრემლს ამ შესაძლებლობას თავიანთი უძლებელობით, მტკიცესურულით დაიცვან საკუთარი ნება და განახორციელონ ის. Საქართველო იქნება თავისუფალი, ასევე იმედი მოქვს მიხეილ Saakashvili's gatavisuplebis, romelits chemtvis gaxta sakartveloshi rusetis gavlenis dghevandeli tsinaagmdegobis simbolo. Magonebs 2013-2014 tslebshi Ukrainashi Maidanis dros. Achega Maidantan shedarebas. Pirvelikshi getqvit rom Kartveli Yanukovychis is tsikheshi da Moskva Mikhail Saakashvili es erti. Meore rat sheikheba Maidan sogadat, kho ra moutana Maidanma Ukrainas. Meore tselsve khonda Ukrainas omi. Დადროსას დაკარგეს ყირიმი და ლუგანსკისა და დონეცკის დიდი ნაწილი და ამ ყველაფრის გაგრძელება არის ის ომი, რომელიც დღეს არის სამწუხაროდ ამ ქვეყანაში მთლიანობაში ქვეყნის ტერიტორიების 20% დაკარგა უკრაინამ. ეს არის სწორედ იმ პროცესების შედეგი, რაც საქართველოში უნდათ რადიკალებს, რომელსაც ხარს უჭერს ვიოლა ფონ კრამონი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმოქმედებთ არა ამ დღესასრიგით, რადიკალების დღესასრიგით, ვიოლა ფონ კრამონის დღესასრიგით, არამედ ჩვენ ვიმოქმედებთ ქართული საზოგადოების ინტერესების შესაბამისად. ჯაშუშების ახალ რევოლუციას არ დავუშვებთ, ეს არის სახელმწიფო. მხოლოდ ეს ორი კვირა იყო, როდესაც მიხეილ სააკაშვილი არ გვდებოდა, ბრჭყალებში გვდებოდა, რა თქმა უნდა, დაარჩენი 500 დღე მიხეილ სააკაშვილი გვდებოდა, თქვენ ეს გახსოვთ. მაქედანა ჩანს, რამდენად ყალბია ის კამპანიაც, რომელიც წარმოებს მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. Ჩვენ ამ კამპანიის გაღვებას, რა თქმა უნდა, ხელს ვერ შევუწყობთ. Kairos generaluri mdivani Kievshi Antonio Gutierreshi shavi zghvis portebidan ukrainuli martsvleulis eksportis shetanxmebis gakhanzlevebis sakits Volodymyr Zelenskistan ganikhilavs. Shetanxmebas vada 18 marts etsureba. Paralelurad mzime brzolebi grzeldeba aghmosavlet frontze Donetskis olkis khalaki Bakhmuti mitsastanaa gasorebuli. Rusuli samkhedro dajgupeba Wagneris khemzvanelis mtkitsebit misi meomrebi khalakis aghmosavlet natsils srulad akontroleben. Ukrainis prezidentma telekompaniya CNN-is ganutskhada rom Bakhmut ის დაკავება რუსეთს დონეცკის ოლქის სხვა ქალაქებისკენ გზას გაუხსნის, ამის გამო უკრაინელი სამხედროები ბახმუტისთვის ბრძოლას განაგრძობენ. Ჩვენ გვესმის, რომ ბახმუტის დაკავების შემდეგ ისინი წინ წაწევა შეძლებენ. ისინი შეიძლება კრამატორსკისკენ წავიდნენ, შეიძლება სლავიანსკისკენ. ბახმუტის აღების შემდეგ რუსებისთვის გაიხსნება გზა დონეცკის მიმართულებით უკრაინის სხვა ქალაქებში. Სწორედ ამიტომ დგანან იქ ჩვენი ბიჭები. ისინი თავად ხედავენ, რომ ჩვენ უნდა დავრჩეთ იქ ძლიერები, იმის და მიუხედავად, რომ რუსეთმა დაანგრია მთელი ქალაქი და გაანადგურა ყველაფერი, რაც იქ იყო. Შეერთებული შტატების დაზვერვის ვარაუდით 2022 წელს რუსულ წყალქვეშა გასადენზე მომხდარი აფეთქებები პროუკრაინული დაჯგუფების მოწყობილია. დაზვერვის მიერ მოპოვებული მონაცემების მიხედვით დივერსიაში მონაწილეობდნენ უკრაინელი და პუტინის მოწინააღმდეგე რუსეთის მოქალაქეები. ჩრდილოეთ ნაკადზე თავდასხმის შესახებ დაზვერვის მონაცემები ამერიკულ მედიას ანონიმურმა წყარომ მიაწოდა. ნიუ-იორკ ტაიმსის ინფორმაციით არ არსებობს იმის მტკიცებულებები, რომ დივერსიის მომზადების შესახებ ინფორმაციას ვოლოდიმირ ზელენსკის ადმინისტრაცია ფლობდა. ევროპა რუსეთიდან ბუნებრივ აირს ჩრდილოეთის ნაკადის საშუალებით იღებს, მის დაზიანებაში მოსკოვი დასავლეთს ადანაშაულებს. საფრანგეთში საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ გამართული დემონსტრაცია სამართალდამცველებსა და აქტივისტებს შორის შეტაკებით დასრულდა. პარიზში აქციის მონაწილეები პოლიციის მიმართულებით სხვადასხვა ნივთებს ისროდნენ. სამართალდამცველებმა კი მათ უკან დასახევად წყლის ჭავლი, ცრემლსადენი აირი და რეზინის ხელკეტები გამოიყენეს. მასშტაბური აქციები გაიმართა მარსელში, ნიცასა და სხვა დიდ ქალაქებში. პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის მიერ ინიცირებული რეფორმა საპენსიო ასაკის 62-დან 64 წლამდე გაზრდას ითვალისწინებს.
Kongresi or parti ulmaç grupma TikTok'tan da kavşirebit kanun projekti şeytana dokumenti vajro bizim divan suplebas missem srigi teknoloji uri produkte bi kuyakmese erom nuli usap troy bisuz riski şem tsoat da sahelos kanun projekti gansa kutrebuli urad gebe çinur TikTok's ekseber o masat Amerika şerte buştat epşi as milyon zemet imom xmare beli kaps kanun projekti iz dalashi şesul şem tkhovashi vajro biz departaments kanun projekti TikTok'tan ertat rusetis chriloet koreis iranis da venesuelis teknologiebze tsaris saubari Amerika Birleşik Devletleri'nin თავდაცვის მდივანი მოულოდნელი ვიზიტით ერაყს ეწვია ახლო აღმოსავლეთის ქვეყანაში ყოფნის დროს ლოიდ ოსტინი ერაყის პრემიერ-მინისტრს შეხვდა რის შემდეგაც განაცხადა რომ ამერიკის შეერთებული შტატების ძალები მზად არიან დარჩნენ ერაყში ქვეყნის მთავრობის მიწვევით ამ დროისთვის ერაყში 2500 ამერიკელი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება ისინი ადგილობრივ ძალებს ტერორისტული დაჯგუფების ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლაში ეხმარებიან ერაყის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ეგვიპტეში იმყოფება U.S. forces in Iraq. To see you again. Dinare Jordanes dasavlet sanapiroze Israelis spetsoperatsiis shedegad 6 adamiani daigupa 11 ki dashavda 2023 tsels Israelis rigit mesame mashtaburi spetsoperatsia khalak Jeninshi chatarda rogorc tsnobilia Israelis usaptqobis zalebma khalakshi ert-ertis sakhli alqashi moaktsias da tsetskhli gakhsnes gavtsolebuli informatsiit samizne mozdroba Hamasis tsevrebi iqnen romlebits shenobashi imqopebodnen Dinare Jordanes dasavlet sanapiroze Israelis usaptqobis zalebis ukve mesame mashtaburi spetsoperatsia რეიდების გამო ბოლო პერიოდში პალესტინასა და ისრაელს შორის ურთიერთობა განსაკუთრებით არის დაძაბული. Თურქეთში მომხდარი მასშტაბური მიწისძვრის ეკონომიკური ზარალი 100 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღემატება ამის შესახებ გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებმა განაცხადეს. თურქეთში ძლიერი მიწისძვრა 6 თებერვალს მოხდა, ბოლო მონაცემებით სტიქია თურქეთში 46000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. Kronika dasturulebulia siyahlebs gaitsanit imedi news-shizets nakhvamdis.